ყველაზე საუკეთესო ხალხი მყავს ამ საზღურის იქით. და სანამ გულს ატკები, რომ აქ რომ მოხვალ, შენებს ვერ მოიკითხავ, ახლოში ვერ მიხვალ, რატო უნდა იყოს საქართველო ასე დანაწევრებული, რატო უნდა იყოს ასე ნაკუწებად ქცეული, მაგრამ დადგება დრო, იმედს ვიტოვებ, ნამდვილად ვიტოვებ იმედს, რომ ეს ყველაფერი გამთლიანდება, როგორც ჩვეულებრივ გადავდიოდით, ისე გადავალ და ვიქნებით ალბათ გაბრწყინებულ საქართველოში. ძალიან დიდ იმედს ვიტოვებ. აი, ჩემი ოცნება იყო მოვსულიყავი აფხაზეთის საზღვარზე, რაღაც რატომ მეგონა რომ მივიდოდი ენგურის ხიდამდე, მართლა ნატვრა იყო. მაგრამ მაინც კმაყოფილი ვარ, თუმცაღა გულნატკენი, რომ აი ეხლა უფრო მეტკინა გული რომ მოვედი აქ და იქით მხარეს თურმე არ შეიძლება, აი ერთი ნაბიჯითაც კი გაიწიო და დაინახო ენგურის ხიდი, მაგრამ მაინც აი ძალიან კმაყოფილი ვარ იმით, რომ აი მოვედი აქ და შევხედი ამ სიტუაციას, რომელიც ამდენ ხან სიზმრებში მქონდა ორ-ორი წლიან და ხალხს შევხედეთ, აუცილებლად გადავეცით გაზეთები, გამოგვაშვეს დიდი სიყვარულით, აქაც არავის არ უთქვია, რომ არ გვინდა. და რა ვიცი, მივლდებით აქიდანაც ცოტა დადარდიანებული გულით იმის გულისთვის, რომ ასე არ უნდა იყოს, მაგრამ დადგება დრო, რომ ჩვენი ახალგაზრდები აუცილებლად დაიბრუნებენ აფხაზეთს, ჩვენ თუ ვეღარ მოვესწრებით ამას, იმიტომ რომ დიდი ხანია უკვე ვიბრძვით ამისთვის და ვინატრეთ და არ ვისრულდება გაერთიანებული საქართველო, გამთლიანებული. ალბათ ჩავიფიქრებ, რომ პირველად რადგანაც ვარ, ვისურვებდი, რომ ჩვენი პატიმრები ყველა დაბრუნდეს სახლებში, ეს იქნება ჩემი ნატვრა ამ.